მოგესალმებით საღამოს. მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ესა არ ვიცი რა არის, აბა სად არის? აბა ბენდი სად არის? Right behind you. We'll be right back.
უღრმესი მადლობა, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩემთვის დიდი პატივია თქვენს წინაშე გამოსვლა დღეს. როგორც დაანონსდა, ოპს, ეს კონცერტი პატარა ისტორიას მოგიყვებით. მე სამწუხაროდ ზუსტად იმ ღამეს ჩამოვედი, როდესაც ის საზარელი სტიქია მოხდა. და ნუ ის ღამე რა თქმა უნდა არ მეძინა და უყურებდი ამ სისასტიკესაც, ბუნებამ გააკეთა და მართლა ძალიან მეწყინა რა თქმა უნდა როგორც ყველა ქართველს. თუმცა ამასთან ერთად შემდგომ დღეებში დავინახე ქართველების რაღაც არნახული ერთობა და ამან ძალიან დიდი შტაგონება მომცა და რაღაც პატარა მინდოდა რაღაც კონცერტის სახით გამეკეთებინა მოგზალებულად. თუმცა ეს იდეა არავითარ შემთხვევაში არ მოხდებოდა, რომ არა არტ პალასის გვერდში დგომა. და მინდა დიდი მადლობა უთხრა არტ პალას, კერძოდ ბატონ გია ანდღულაძეს და ასევე ბატონ დათო საყვარელიძეს. დიდი მადლობა. მე მინდა წარმოგიდგინოთ, ჩემ მეგობრები, ასევე არ მოხდებოდა მადგარეშე ამ კონცერტის ჩატარება. საქსაფონზე კახა ჯაგაშვილი, არაჩვეულებრივი ადამიანი, არაჩვეულებრივი მუსიკოსი. ლევან დეისაძე, ყველა იცნობთ მას, არაჩვეულებრივი მუსიკოსი. ყველაზე არ ვიცი, მე ბერკლიში რო წავედი პირველად ამ ადამიანის სახელი და გვარი შემხვდა და არ ვიცნობდი მას. მივეცალოთ. გიორგი მელიქიშვილი, ჯორჯ მელი. ის როგორც იცით 20 წელი იყო ამერიკაში, დღეს იგი დაბრუნდა, რომ თავისი უნიკალური გამოცდილება და ცოდნა გაუზიაროს ქართველებს და ასე რომ ვთქვათ, ვისაც სურვილი გაქვთ, შეგიძლიათ შემდგომ კონცერტის მერე დაელაპარაკოთ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის.
Thank you.
კახა ჯაგაშვილი. ლევან დეისაძე. გიორგი მელიქიშვილი. ეს მისი არანჟირება ცნობილი თემის დუდუ, რომელიც მარკუს მილერმა დაწერა. ეხა შემდეგ თემას შეგნებულად არ გამოვაცხადებ, იმიტომ რომ ყველამ ასე თუ ისე იცის. მადლობა. Thank you.
ლევან დეისაძე. რა, არაჩოულებრივი სოლო დაუკრა რა. აბა. ერთი რაღაცა მინდა გითხრათ. კარგი ხმა ისმის ხომ? კარგი კიბორდია. რომ არა იამაჰას ხარდაჭერა, ეს არ იქნებოდა. დიდი მადლობა იამაჰას. შემდეგი თემა, რასაც შევასრულებთ, ეს არის სახელწოდებით ქვია ანა მარია. და ერთი ისტორია აქვს ამ კომპოზიციას. კომპოზიტორი არის უეინ შორტერი, რომელიც ერთ-ერთი უდიდესი საქსაფონისტია ჯაზის სამყაროში და არა მარტო ჯაზის სამყაროში. ეს თემა მიუძღვნა თავის მეუღლეს, რომელიც ავიაკატასტროფაში დაეღუპა. ჩვენ გვინდა რომ ეს თემა მიუძღვნოთ ყველა იმ ადამიანს, რომელიც შეეწირა ამ საზარელ სტიქიას. მადლობთ.
Black or white? Kaha Jagashvili, Levande Itsadze, Georgi Melikishvili. Ekha kide patara surprizi gvaqs. Minda movitsvio tkuentvis qualas tis nobili. TL Levan Chichua. Aba sadakha. Aka. Chota ri. მოგესალმებით ყველას. როგორ მოგეწონა დღევანდელი საღამო? ძალიან დიდი მადლობა. მაგრამ ჯერ მადლობა ესეთ არაჩვეულებრივ კვარტეტს, რომელმაც შემოგთავაზა არაჩვეულებრივი ჯაზი. ეხლა გადავიდეთ ცოტა ფანკისკენ და გამჭირდება თქვენი დახმარება, იმიტომ რომ თქვენს გარეშე ახლა არ გამოვა. აბა ამყევით ტაში. Let me see you just clap your hands. Come on. Woo! Let me see you just clap your hands. Come on. Hit me. Let me see you just clap your hands. Just clap your hands. Just clap your hands. Come on. Everybody just clap your hands. Clap your hands. Come on. Hit me. ასე სიმღერა Clap your hands come on Let's go come on I should get down a good lord a baby got him up and all over town trippy bitch don't play around cover my fortune each and every day to play away I can't get her out of my mind think about the girl all the time east side to the west side I push her fat right it's not surprise she got tricks in the stash stopping at the cash fast when it comes to the gas if I know Miss Average she's always she's got a habit a baby you're perfect and I wanna get in I can't get down so I can win way you work it no diggity I got your bag it bag it up babe I like the way you work it sing it I got your bag it bag it up I like the way you work it sing it I got your bag it up babe I like the way you work it yeah she's got a class and style a straight knowledge by the pound a baby never act wild a very low Cree on the profile Catching feelings is a no Let me show you how it goes Curves the verb, spins the verb Lovers speak better than the street What you want Rolling with the fatness You don't even know what the half is You gotta pay to play Just for surely bang bang to look out the way I like the way you work it Trap tie all day, every day You're blowing my mind, baby, in time Baby, I can get you with my rap
Ganze. Now everybody sing. Hey yo, hey yo, hey yo, hey yo. Come on. Hey yo, hey yo, hey yo, hey yo. Everybody sing. Hey yo, hey yo, hey yo, hey yo. Ჩვენ არ ვჩერდებით და ვაგრძელებთ. ეს არის პრინცის სიმღერა, რომელსაც ქვია Musicology, ალბათ იცით, ხო? გავაგრძელოთ! არ მესმის ყველი ხმა! გასასია მონგრძნობა. წავიდა. 1 1 2 3 4 come on Unless you see what I see a dancing hot and sweaty right in front of me. Oh, call it what you like, I'm a cold heartbeat. This is just another one of God's gift, a musicology. Music, keep your body moving. It's like a prince told ya. I kick the old school joint for the true funk soldier. A musicology. Musicology, yeah. Musicology, yeah. Ooh.
jaga. Ჩერდეთ ეს ბოლოს იმღერა და დავამთავროთ თუ არა. აი მაშინ მე და შენ ხო არ? არ ვიცი მე ხალ ვცდი. Let's go. Art Balas, დიდი მადლობა Yamaha-ს, დიდი მადლობა არაჩვეულებრივ მუსიკოსებს და რა თქმა უნდა დიდი მადლობა თქვენ. ცოტა მადლობა მეც. გენაცვალეთ. დიდი მადლობა. აი მოვლენებმა დაგვანახა რომ ძალა ერთობაშია. ძალა ერთობაშია. აი ამ ბენჩი ძალა ერთობაშია. დიდი მადლობა. მედია შეხვდებით. კიდევ.